ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის პროფესიული სახელმწიფო თეატრის სცენაზე საპრემიერო ჩვენებამ ანშლაგით ჩაიარა. მომკალ მომკალ, ასე ქვია სპექტაკლს, რომელიც ორი ხანდაზმული მეზობლის, ქვრივი ქალბატონების მარტოობის და გაუცხოების პრობლემას მოგვითხრობს. რეჟისორი მწარე სარკაზმით და ტკივილნარევი იუმორით გვაჩვენებს, თუ როგორი რთულია სიმარტოვე, საზოგადოების მხრიდან ყურადღების ნაკლებობა, რომელსაც მთელი ცხოვრება შეალიეს. მე კმაყოფილი ვარ, არ დავმალავ. უნდა გითხრათ, რომ სასიამოვნოა, როდესაც კეთილგანწყობით და ხარისხიანად უშვებ მაყურებელს დარბაზიდან, მადლობა ფოთელებს და იმედია ხშირად მოვლენ სპექტაკლზე. დაახლოებით ჩვენ ეს იანვარში დავიწყეთ, იანვრის შუა რიცხვში წავიკითხეთ პიესა, მაგრამ მე ძალიან ბევრი ხელისშემშლელი ფაქტორებიც იყო, იმიტომ რომ სპექტაკლები ისმეოდა, გადიოდა სპექტაკლები, ჩვენ რეპეტიცია თავისთავად ჩერდებოდა, იმიტომ მონაწილე მსახიობები თამაშობდნენ იქით, გადიოდა მე სპექტაკლები კიდე ქალაგარეთ, საზღვარგარეთ. დღევანდელი პრემიერით ვარ ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ კომედიის ცოტა სინაკლები გვაქვს და კარგი იყო, რომ კომედია დაიდგა, იყო ძალიან სასაცილო და განსაკუთრებით ძალიან გვენატრებოდა მსახიობია ლილი ბოდაველი და ძალიან გამიხარდა, რომ სცენაზე ვნახე ეს ძველი მსახიობო. ძალიან მაგარი სპექტაკლი იყო, ყოჩახ დამდგმელს და სამხატვრო ხელმძღვანელს და მთელს თეატრს. ერთმოქმედებიანი კომედიური ჟანრის სპექტაკლი თურქი დრამატურგის აზიზ ნესინის პიესის მიხედვით თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა რამაზ იოსელიანმა დადგა. სპექტაკლში მსახიობები ლილი ბოდაველი, ჩიტო პატარიძე, მარიკა ბუკია და ნოდარ ბჟალავა მონაწილეობენ. სპექტაკლის მხატვარია ანანო დოლიძე, ტექნიკური რეჟისორი კი ეკა კულუა.